ვმეგობრობ მხოლოდ მე ჩემს კალამთან, აი ერთადაც ვიყავით გუშინ. ვფიქრობ და ხვდები უკვე თანდათან მონატრება რომ ღვივდება გულში, რა მენატრება? ტკბილი ბავშვობა, სოფლად ყოფნა და ჩემი ბებია. ბებო, რომელსაც თბილი განწყობა გულში არასდროს განელებია, ხშირად ვიყავი მდინარის პირას, გადაწოლილა იქ სადაც ხიდი. იქვე გვერდით მდგომ ღვთისმშობლის ტაძარს შემოჰპარვია საღამოს ბინდი. სოფლის ბოლოში კიდევაც მოჩანს სხივები მზესაც როგორ ევსება, აქვე მოხუცი საკუთარ ბოსტანს უკვე წლებია ეალერცება, მტკვრის მოძახილში წყარო ანკარა უერთდებოდა მასში ქრებოდა და თითქოს ერთად შეკრეს კამარა მათი სიმღერა ცას რომ სწვდებოდა მდინარის გაღმით ზე შემართული უფლის ციხიდან გვლოცავს ტაძარი, ეს სილამაზე ქვეყნად განთქმული როგორც უძველეს კლდეთა ლაშქარი, მინდა ვუსურვო ყველა აქ მყოფელს, სხვას ხომ არ ვითხოვ ქვეყნად არაფერს, ჩემს მადლიან და დალოცვილ სოფელს მინდა რომ მუდამ ღმერთი ქარავდეს.